2010 წლიდან, როდესაც რუსეთმა დაარღვია რაღაცნაირი ბალანსი არქტიკის მიმართულებით, შეიქმნა ეგრეთ წოდებული ეს ყინულმჭრელი მანქანები, შეიქმნა ესევე ჩრდილოეთის სამხედრო ბაზა და მე დაიწყო სამხედრო ბაზების აღდგენა, არქტიკა და მათ შორის რა თქმა უნდა გრენლანდიაც, რომელიც არქტიკის ნაწილად შეგვიძლია განვიხილოთ, კვლავ დაბრუნდა პოლიტიკურ რადარებზე. თქმა უნდა, რუსეთის დაწინაურებას თავისი გეოგრაფიული მიზეზები გააჩნია, იმიტომ რომ თავის სიახლოვე ზოგადად არქტიკულ ზონასთან და მთელი ჩრდილოეთი ნაწილი რუსეთისა პრაქტიკულად ამ ზონაში მდებარეობს, თუმცა მსოფლიო ჰეგემონისთვის, ამ შემთხვევაში შეერთებული შტატებისთვის არ იქნებოდა ეს რაღაცნაირად მარტივად მისაღები არგუმენტი და მას სჭირდება ახლაც ამ არქტიკისთვის ბრძოლაში დაწინაურება. ამას ემატება ის, რომ ჩინეთმა თავისთავად გამოაცხადა ეგრეთ წოდებულ არქტიკასთან ახლოს მყოფ სახელმწიფოდ, რაც მას აძლევს მის პოლიტიკურ დოქტრინას ლეგიტიმაციას, რომ მისი ეკონომიკური ინტერესები ეძიოს ამ არქტიკულ ზონაში და მთავარი ეს მოკლედ ინფორმაცია ყინული დნება და შესაბამისად არქტიკული ზონა ხდება ყველაზე მოკლე მარშრუტი ევრაზიისა ვაჭრობის შეერთებულ შტატებთან და ზოგადად ამერიკის კონტინენტთან. არქტიკა მოიცავს საკმაოდ მდიდარ ბუნებრივი რესურსებით მქონე სივრცეებს, იქნება ეს ნავთობი, თუ იქნება ეს 21 საუკუნის ახალი, ესე იგი მთავარი მინერალი, იშვიათი მიწა მინერალები, რომლის მოპოვების და გადამუშავების აბსოლუტურ უმრავლესობას ფლობს ჩინეთი. მაგალითად, პროცენტული მაჩვენებებით დაახლოებით ესეთია. ჩინეთი მოიპოვებს მსოფლიო აი ამ იშვიათი მიწა მინერალების 70%-ს, ხოლო გადაამუშავებს 80%-ს და რატომ არის მნიშვნელოვანი ეს იშვიათი მიწა მინერალები? იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიისთვის არის აუცილებელი. იქნება ეს smartphone-ები, იქნება ეს რაღაცა საკუთარ ცხოვრებას სხვადასხვა ელექტროტექნიკა თუ ასე შემდეგ. თუმცა ყველაზე დიდი მნიშვნელობა შეიძინა გახშირებული ომიანობის ფონზე სამხედრო ტექნოლოგიაში და შესაბამისად რამდენჯერმე გაიზარდა იშვიათი მიწა მინერალების ფასი და ფაქტობრივად დადგა ამერიკისთვის ზოგადად იმ ქვეყნებისთვის, ვინც ფიქრობენ, რომ არიან კიდევაც თანამედროვე სამყაროს მშენებლობის პროცესში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორები, დადგა აუცილებლობა, რომ მათ ჰქონდეთ წვდომა ასეთ მინერალებზე და ის აუცილებლობა გრენლანდია სწორედ ესეთი მდიდარი ტერიტორია აღმოჩნდა. შესაბამისად ტრამპის მოთხოვნა